იყო დიდი ხნის წინ ჩემთვის. იყო ერთი ნახვით შეყვარება. ნამდვილად ერთი ნახვით შეყვარება იყო. დავინახე, მანაც დამინახა. დავინახე და მივხვდი რომ მისთვის ვარ შექმნილი. მეც მივხვდი რომ ის ჩემთვის იყო შექმნილი. არის ძალიან ელეგანტური. და ძალიან ლამაზი. მას ქვია ტანგო. ჩემთვის არის ტანგო უკვე ცხოვრების ნაწილი. მოკლედ შეყვარებული ვარ ტანგოს. მეგობრებთან კომუნიკაციის საუკეთესო საშუალება, საუკეთესო დასვენების საშუალება, ადამიანური ურთიერთობის ძალიან დიდი ბედნიერება. შეიძლება ითქვას, რომ ეს არის ერთგვარი ენა, რომელიც არავერბალური არის და ეს ქმნის ძალიან მჭიდრო და ინტიმურ კავშირს შენ პარტნიორთან. დღეს უკვე ვიტყვი, რომ ეს არის ჩემი ცხოვრების ნაწილი, ძალიან ბევრი რამე შემძინა ტანგომ. ეს უნდა იცეკო, ეს ცეკვა, რომ იგრძნო, აი ვთქვათ, რაზე ვლაპარაკობ მე. ადამიანების ახლოს და მარტივად გაცნობის საშუალება. კი, გადავცემთ ერთმანეთს ჩვენს ემოციებს, ჩვენ გრძნობებს, თუმცა ტანგო იძლევა ამის უფრო ფართო სპექტრს, შეიძლება ასე ითქვას. ანუ ტანგოს გარეშე უკვე თითქმის ყოველი დღე წარმოუდგენლად მიმაჩნია. ამას ვეღარ ასოდეს მოწყდება, იმიტომ რომ ასეთი ადვილი ურთიერთობა ადამიანებთან არსად არ არის. აი რას გრძნობს შენი პარტნიორი, იმას გრძნობ შენც და ეს არის უდიდესი სიამოვნება, აი უკვე ამდონემდე რო ხარ მისული ამ ცეკვას. გონია და მეწოდება ის ხალხი, რომელიც ამბობს, რომ ტანგო არის ვნება და რაღაცა ვნების ცეკვა. რა თქმა უნდა, ვიღაცისთვის ვნება არის, მაგრამ ტანგო ძალიან ბევრი რამეა. არის ვნება, არის სიყვარული, არის სითბო, არის პირველ რიგში მუსიკა. რა ვიცი, მე ვერ წარმოვიდგენდი, რომ ოდესმე მე ამ ცეკვას ვიცეკოთ. ეს აქტივობა ზოგადად არის ძალიან სასიამოვნო და ყველა, მე მგონი, ყველა უნდა სცადოს ტანგოს ცეკვა.